გრძელდება გადაცემა, წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმრებს, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში გაიხსნა თემატური გამოფენა, რომელიც ეძღვნება სულხან საბა ორბელიანის 360 წლის იუბილეს. გამოფენას ქვია სულხან საბა ცეკვის შესახებ და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ვრცლად სტუმრებთან ერთად. ქალბატონი ანანო სამსონაძე, ასოცირებული პროფესორი, ქორეოგრაფ, ქორეოლოგი იმყოფება ჩვენთან და ქალბატონი ხათუნა დამჩიძე, ქორეოგრაფიული მიმართულების დოქტორანტი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ქალბატონებო. სულხან საბაზე უამრავი რამის თქმა შეიძლება, მაგრამ ალბათ მაყურებელს გაუჩნდა შეიძლება შეკითხვა, რომ ქორეოგრაფიასთან რა კავშირი შეიძლება ქონდეს სულხან საბას. მოდით ამ გამოფენის შესახებ ვისაუბროთ. თავდაპირველად რამდენად კმაყოფილები ხართ გახსნით და როგორ მიმდინარეობს ახლა გამოფენა? დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მოხარული ვარ ზოგადად, რომ დაინტერესდით ამ თემით. საერთოდ თქვენი ტელევიზიის საკმაოდ ხშირი სტუმრები ვართ, იმიტომ რომ მუდმივად თუ რამე ტიპის ღონისძიება თეატრალურში ტარდება, თქვენ საკმაოდ საინტერესოდ აშუქებთ და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხარია, გმადლობთ. ახლა რაც შეეხება ამ გამოფენას, მე მინდა გითხრათ, რომ როგორც კი დაიბეჭდა პირველი პოსტერი და ამ თქვათ აფიშის სახელწოდება იყო სულხან საბა ცეკვის შესახებ, ძალიან ბევრი ადამიანის გაკვირვება გამოიწვია და პირადად მეც მეკითხებოდნენ, რა კავშირი შეიძლება იყოს სულხან საბას თქვათ ლექსიკოგრაფიულ მასალებთან და ცეკვას შორის. თავიდან წარმოუდგენელი. დიახ, თუმცა ამ გამოფენის გაცნობის შემდეგ ყველა რწმუნდებოდა, რომ ეს სულხან საბას ლექსიკონი არის უშრეტი წყარო იმისათვის, რომ ჩვენ გარკვეული ისტორიული პერიოდის ქორეოგრაფიული ხელოვნების ისტორია შევისწავლოთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ ის, რომ თეატრალურში ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის ღონისძიება ტარდება. ეს არის ფესტივალები, გამოფენები, ვორკშოპები, უამრავი სხვადასხვა, მაგრამ განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ისეთი ტიპის ღონისძიება, რომელიც უშუალოდ სასწავლო პროცესთან არის მასში. ამ შემთხვევაში ზუსტად აი ამ ესეთ ტიპის მოვლენასთან გვაქვს საქმე. მოგიხსენებათ, რომ თეატრალურში ერთ-ერთი ესეთი ექსკლუზიური მიმართულება არის ქორეოგრაფია, ქორეოლოგიური მიმართულება. და სტუდენტებს სასწავლო პროგრამაში აქვთ ქართული ქორეოგრაფიის ისტორიის სასწავლო კურსი. ამიტომ წლებია უკვე, ვთქვათ, 20 წლიანი პედაგოგიური სტაჟი მაქვს და ამიტომ წლების მანძილზე შუა საუკუნეების ქართული ქორეოგრაფიის ისტორია მოყოლებული, ვთქვათ, მე-18 საუკუნემდე, ზუსტად ისწავლება ლიტერატურული წყაროების მეშვეობით. ვინაიდან ქორეოგრაფია ეფემერულია, არამატერიალურია და პრაქტიკულად ნიმუშის სახით ჩვენ არაფერი არ გვჩება გარდა თქვათ იმ ფოლკლორული მასალებისა, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა და ავთენტური შესრულებით არსებობს თქვათ რეგიონებში, ხო? და ამიტომ ამ ისტორიული პერიოდის შესწავლის დროს სულხან საბას ლექსიკონი აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ ჩვენ გქონოდა ინფორმაცია, რა ტიპის სანახაობები სრულდება, რა ტიპის ცეკვები, უშუალოდ ცეკვის ტერმინოლოგია და უფრო მეცაც გეტყვით, იმ ცეკვებში შესრულებული ილეთ ები, მათი დასახელებები და რაც არის სულხან საბას ლექსიკონის ყველაზე ესეთ დიდი ღირებულება, ეს არის განმარტებები, საკმაოდ ზუსტი, ლაკონური, ისეთი ტიპის განმარტებები, რომელიც გადმოგვცემს ამა თუ იმ ილეთების შესრულების წესს და ტრადიციას. იყოს თქვენთვის აღმოჩენა? იცით რა არის, მე ზუსტად ეს გითხარით, რომ 20 წლიანი გამოცდილება მაქვს, ამიტომ მუდმივად ჩემ სტუდენტებს, აი პირველი ჯგუფიც რო იყო, ეს იყო ვთქვათ მასალა თავიდანვე და მუდმივ რეჟიმში სტუდენტებს ეს სალექციო კურსის სახით მიეწოდა. მაგრამ ვინაიდან წელს იყო საიუბილეო თარიღი და 3 ნოემბერს 360 წლის, როგორც თქვენ აღნიშნეთ და ალბათ მიაქცევდით ყურადღებას, რომ რაღაც სიმბოლური ციფრია, ჩვენს გადავწყვიტეთ, ქონდა ჩანაფიქრი, რომ გაგვეკეთებინა კონფერენცია ამ თარიღთან დაკავშირებით და სულხან საბას ლექსიკონთან დაკავშირებით. მაგრამ გონი გამოფენა უფრო ესეთი სახალისო, უფრო ვთქვათ ვიზუალურად საინტერესო გამოდგა და ჩვენ ვისაუბრებთ მერე უშუალოდ იმ ექსპონატებზე, რომელიც ახლა ძალიან საინტერესო იყო ამ გამოფენაზე. თან ჩვენს გვაქვს ვიდეო მასალა თვალსაჩინოებისთვის პარალელურ რეჟიმში, შეუძლია მაყურებელმაც ნახოს რამდენიმე ნიმუში ექსპონატებისა. ქალბატონ ხათუნა, საინტერესოა, თქვენ გზანდებით, არ მინდა შემეშალოს, ქორეოგრაფიული მიმართულების დოქტორანტი და ქორეოლოგიური. ქორეოლოგიური, გასწრაფა. რამდენად საინტერესო იყო თქვენთვის
აი ეს გამოფენა და ნიმუშისთვის რამდენიმე მაგალითი რომ აი ამ ლექსიკონიდან გავაცნოთ მაყურებელსაც და ჩვენს გავაცნოთ. დიახ. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო არის სულხან საბაზო მუშაობა, არამხოლოდ ჩვენი ქორეოგრაფიული ტერმინოლოგიის, არამედ ზოგადად. იმიტომ რომ იქ ხვდებით ისეთ სიტყვებს, რომლებიც დღესაც კი არსებობს ჩვენს მეტყველებაში, მაგრამ შეიძლება იყოს აზრობრივი თვალსაზრისით სახეცვლილი. ამიტომ ძალიან საინტერესო. რაც შეეხება სულხან საბას ცეკვასთან დაკავშირებით. სულხან საბას ლექსიკონი ჩვენ როგორც სიტყვიან გადაღეჭილი გვაქვს, მაგრამ კიდევ აღმოჩნდა რამდენიმე ტერმინი, რომელმაც გამოიწვია ჩვენი გაოცება. ამას წინათ სწორედ გამოფენასთან დაკავშირებით ჩვენმა სტუდენტებმა, ორმა სტუდენტმა და მადლობა მათ ამისათვის, ძალიან სკრუპულოზური და მონდომებული მუშაობის შედეგად აღმოაჩინეს კიდევ ერთი ტერმინი, რომელმაც შეავსო. ჩემი სადოქტოროსთან დაკავშირებით მუშაობის დროსაც კიდევ ერთი ტერმინი აღმოჩნდა. ერთგვარი მართლაც როგორც ანანო აღნიშნა, არის უშრეტი წყარო და მინდა აღნიშნო, რომ რომარა სულხან საბა ალბათ ძალიან ბევრი ტერმინის შესახებ ჩვენ წარმოდგენა არ გვექნებოდა. განსაკუთრებული მნიშვნელობა სულხან საბას ენიჭება იმ თვალსაზრისითაც, რომ აღნიშნავს, მიუთითებს, არის ეს ქართული წარმოშობის, არის ეს თქვა არაბული წარმოშობის თუ სპარსული წარმოშობის, ფრანგული წარმოშობის თუ როგორი ეტიმოლოგიური მნიშვნელობა აქვს წარმომავლობის თვალსაზრისითაც და გარდა ამისა კიდევ ერთი დეტალი არის ძალიან საინტერესო, რომ სულხან საბა გვირჩევს, განიხილავს იმ ტერმინებს, რომლებიც დაცული არის ლიტერატურულ წყაროებში, მაგალითად სახარება იქნება, ეს საერო ნაწარმოებები იქნება, დარეჯანიანი იქნება თუ სხვა. და ამასთან ერთად იმ ტერმინებს, რომლებიც ხალხში არის დარჩენილი და ხალხში როგორც ობიექტი ტური ასე ვთქვათ, სინამდვილის აღმნიშვნელი არის. ცეკვები მაგალითად როგორებიც არის, აი ვთქვათ, თულო ფუნდრუკია ერთიო გვეუბნება, ჩურო ფუნდრუკია ერთიო გვეუბნება, კოჭა როკვა ბუქნასავითო, ბუქნას შესახებ გვეუბნება, რომ ჩაკუკებით როკვაო. არამხოლოდ კუნწვარა არის, თვალი გამომეკცა თქვენ. კვანცვა. კვანცვა? სწორედ ვეწავიკით, ამიტომ არ უნდა ჩაიპარო სხვის ყველა. კვანცვა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე. კვანცვის შესახებ გვეუბნება, რომ ეს არისო უსულიანად მიმოგრეხაო. როდესაც ნუ კვანცები ხო გაგიგიათ ეგეთი სიტყვა? ან დაიკვანცე. დაიკვანცეო, დაკვანცვა. ანუ თანამედროვე ქორეოგრაფები ბოდიშს გიხდით გაწყვეტინებთ, რამდენად იყენებენ ყველა იმ ილეთს, ეს უხეშად რო ვთქვათ, რომლის შესახებაც აი თუნდაც სულხან საკმაც მაგაშია, რომ ეს ილეთები ზუსტადაც დღევანდელი გამქრალია თუ არსებობს უბრალოდ სახეშეცვლილი დასახელებით. ესე იგი მე გეტყვით, რომ ზოგადად ახლა ენა არის ცოცხალი პროცესი. იქ არის მუდმივად რა ნაწილი ტერმინები არქაიზმებად გადაიქცევა, თქვა ახალი ტერმინები ჩემოდის და სულხან საბას ლექსიკონი ამ თვალსაზრისითაც არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ზუსტად აი ესე ჯგუფებად შეგვიძლია დავყოთ ტერმინებმა, რომელმაც შეინარჩუნეს თავისი მნიშვნელობა და ბუქნა არის ერთ-ერთი ტერმინი, ტერმინები, რომლებმაც შეიცვალა მნიშვნელობა, აი როკვაზეც ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს ცოტა განსაკუთრებული სასაუბრო თემა. ტერმინებია, რომლებმაც იცვალეს მნიშვნელობა, თითქოს ტერმინი შემოვინახეთ, მაგრამ განსხვავებული მნიშვნელობით და ტერმინები საერთოდ დაკარგულებია ზოგიერთი და ჩვენთვის აი ეს სულხან საბას ლექსიკონი არის წყარო. ჩვენ ეს არ გვითქვამს, რომ სულხან საბას ლექსიკონში სადაც 40-მდე ესეთი ტერმინია უშუალოდ რაც ქორეოგრაფიასთან არის დაკავშირებული და მათი ანალიზის შესწავლის პროცესში ჩვენ დავყავით ეს ტერმინები სამ ჯგუფად. პირველი და ყველაზე ესე იგი მსხვილი ჯგუფი, ეს არის სანახაობის აღნიშნული ტერმინები და აქ წამყვანი ტერმინი არის თამაშობა, რომელზეც სულხან საბა ამბობს, რომ თათრულად სანახავსა ნიშნავს და განიყოფება ექვსად. ეხლა ეს ექვსი რა არის? ეს ექვსი არის მღერა, შექცევა, ფუნდრუკი, ხუნტრუცი, როკვა და ასპარეზობა. ანუ ამ ტერმინებში პირდაპირ დღევანდელი გაგებითაც თამაშობა ხო მრავალნიშნულოვანია,
და ამ ტერმინებში სამი არის, რომელიც უშუალოდ ქორეოგრაფიასთან არის დაკავშირებული. პირველი ეს არის როკვა და ამიტომ როკვასთან ვთქვათ მიმართებაში შეიძლება ითქვას, რომ სულხან საბას პერიოდში საერთოდ ტერმინი ცეკვა არ იყო იმ მნიშვნელობით ხმარებაში, ძირითადი ტერმინი იყო როკვა, იმიტომ რომ მოძრაობების აღნიშვნისას ის ხმარობს ტერმინს როკვა, აი მაგალითად ფეხის ბაკუნით როკვა, ჩაკუკებით როკვა, აი ზოგადი ცეკვი, ზოგადი აღნიშნული ტერმინი როკვა. მაშინ როდესაც ტერმინ ცეკვას და ეს ტერმინი ჩვენ ხვდება სულხან საბას ლექსიკონში, ცეკვა არის განმარტებული როგორც ფეხის თითებზე როკვა, ანუ ფეხის თითები, ცერილეთის შესრულების დიახ, აი ცერზე ცეკვის მნიშვნელობით. ესე იგი, როგორც უკვე გითხარით, პირველი არის სანახაობის აღნიშნული ტერმინები, აქ არის ფუნდრუკების ნაირსახეობები და აი ქალბატონ ხათუნამ ზუსტად გითხარო, თულო, ჩურო, აი ფუნდრუკია ერთი, რომელიც. მეორე ჯგუფი ტერმინების, ეს არის ზოგადად ცეკვის აღნიშნული, აი ესეთი როგორიც არის როკვა, ფერხული, ფერხისა, შუშპარი, სამა და მესამე ჯგუფის ტერმინები, რომელიც ყველაზე მეტად საყურადღებოა, ეს არის როგორც უკვე გითხარით, უშუალოდ მოძრაობის აღნიშნული ტერმინი. ისეთი როგორც არის ბასტი, ბუქნა, კოჭა, ვთქვათ ლივლივი, გოგმანი და ასე შემდეგ. საინტერესო, ყველა ტერმინი ამოიცანით? ანუ ყველა ტერმინის შესაბამისი მოქმედება მოინახება დღეს ქართულ ბაგაში, რომ თვითონვე გვაძლევს განმარტებას. აი წეღან კვანტოზებს საუბრობდი, ხო? კვანტო უსულიანად მიმოგრეხა, უსულიანად ჩვენ ვიფიქრეთ, რომ რაიმე უსულოდ, უემოციოდ ხო არ ნიშნავს. მაგრამ როდესაც ვნახეთ რა არის უსული, იქ ეწერა მოხდომილად. ესე იგი მოხდენილად მოძრაობაო, მიმოგრეხა, ანუ მოძრაობაო. ერთი ძალიან საინტერესო ტერმინი აღმოჩნდა კიდე, ზემყნელი. ეს არის ფერხისა ერთი გვეუბნება და აი დღევანდელობასთან კავშირში მინდა გავავლო ხაზი. როდესაც ვნახეთ მყნელი რა მნიშვნელობით აქვს, გვეუბნება რომ ხეს ხესაზე და მობმულიო, ანუ ზე დამყნობას, ხორომზე, ხორომის დროს, რადგან მას სიტყვა მობმა იხმარა, ეს იმას ნიშნავს, რომ ზე მობმული, ანუ ზედ მდგომი. სავარაუდოდ კი არა, რაღაც ფერხისაო, ისედაც გვეუბნება, ორსართულიან ფერხულთან გვაქვს საქმე. და დღევანდელ დღესაც ჩვენ გვაქვს ქართლის რეგიონში, ანუ ქართულურ საცეკვაო დიალექტში დაცული ზემყრელო სახელწოდები, თუნდაც რომელიც ასევე არის ორსართულიანი ფერხული და ეს იმას ნიშნავს, რომ მე-17 საუკუნეში ჩვენ ეს ფერხული ზუსტად გვქონდა. და დღესაც რომ გვაქვს, მადლობა ღმერთს ეს ყველაფერი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ ქანდაკოტონი ანანო სამსონაძე, ასოცირებული პროფესორი, ქორეოგრაფ, ქორეოლოგი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები და ასევე ხათუნა დამჩიძე, ქორეოგრაფიული მიმართულების დოქტორანტი, ქორეოლოგიური. შევასწორე, მოვასწარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დასრულდა დღევანდელი გადაცემა.